გიგია გაჩიჩილაძეს უნდა მივესალმოთ, უცნობი გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობისა, გია, მადლობა ამ ჩართვისთვის. ესე იგი, მაყურებელმა უკვე იცის ყოველ შემთხვევაში თქვენი გადაცემის მაყურებელს მოსმენილიც აქვს ეს ჩანაწერი, მაგრამ ახლა ჩვენ მაყურებელს უნდა უამბოთ, თქვენ რეალურად რა თემაზე ვლაპარაკობთ, როგორ უნდა აღვიქვათ ის მასალა, რომელიც თქვენ მიიღეთ დღეს და რომელიც გავრცელეთ თქვენს ეთერში, თქვენ ახსენით ახლა რასთან გვაქვს საქმე. აი მოგასმენინებ ჯერ თუ შეიძლება რა ვიცი თუ ხმას გაიგებთ აი მოდით, ძალიან ცუდად ისმის სამწუხაროდ. ცუდად ისმის, კარგით, კი ბატონო, მოკლეს. ამიტომ მოკლეში ნარსი არის ერთ-ერთი თათბირი, სადაც საუბარია რომ სოსო გაგაშვილი რაღაც მასალებს აწუდის კონკრეტულ არხებს, ხო? კი ბატონო, მე ჯერ, ნუ მე კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და მინდა გითხრათ, რომ ეს დღეს მე რაც მომაწოდეს პრინციპში ერთ-ერთი ეგრე თქვა ბჭყალებში კრიტიკული ტელევიზიის წარმომადგენელმა ირჩევა ინფორმაცია თუ ვინ აწვდით მათ ინფორმაციას და რო საერთოდ როგორი არის მაგათი მუშაობის სტილი რა ხდება რა მდგომარეობაში ესე იგი დილას ეგენი რო იკრიბებიან ჭობენ იმაზე ვინს რა მოუგონონ ვის რა შეუთითქნონ რა ცილისწამების ქვეშ ამოსვარონ და იმის მიხედვით შეიძლება იმ კრეფსებში არც იყოს მსგავსი რა მოყვანილი, უბრალოდ თავისი დადგან რაღაც კომბინაცია და მე ჩვენ ამას უყურებთ ყოველ შაბათკვირას, როგორც აკეთებენ ეგენი ამ სამ ტელევიზიაში გადაანაწილებენ, ეს ნოდარ მელაძის გადაცემა იქნება, გიორგი თარგამაძის გადაცემა თუ გაბუნიას გადაცემა, მოკლედ ხალხის ცილისწამების და ფეიკების მეც ესე იგი უშუალოდ ერევიან ადამიანის ცხოვრებებში. თქვენ წარმოიდგინეთ რესპონდენტებიც რომელიც მათ ყა უნდათ რომ ჩაწერონ და ვინც არ ეწერება ვთქვა იმათ აშანტაჟებენ რომ აი მე შენ თუ ამას არ ჩამეწერები და უშვათ მე ეს და ეს ამაკ აი შენზე ეს ამაკ და ეს ამაკ სუსიდან მოწოდებული ინფორმაცია და ამას გამოვამზეურებ და შესაბამისად ზოგი შანტაჟდება ზოგი აშანტაჟდება მოკლედ მთელი შინაარსი ეს არის რომ აი ამ ტელევიზიების მუშაობის სტილი ამდენი ხნის განმავლობაში რამაც არ დააწყნა რა და არ დაამშვიდა ეს ქვეყანა ამდენი წლის განმავლობაში და ესენით აი ამას ეხა დილას რომ გაიგვიძებენ და ან შვილებს ან შვილიშვილებს ეუნებიან რომ ამიკო მე დღეს სამსახურში მივდივარ საღამოს დავბრუნდები აი ამას მუშაობენ თქვენ წარმოვიდგინეთ აი მთელი ცხოვრების განმავლობაში ადამიანები ამას მუშაობენ როგორ მოთხარონ მეორე ადამიანს სხვა ადამიანის ცხოვრება და როგორ ამოაგდონ ის თავისი ესე ვთქვათ დღის წესრიგიდან და ცხოვრების წესიდან საერთოდ ზოგი აზოგს ამითი ინსულტი ემართება ზოგი კვდება ზოგი სამავთყოფოში ხდება თუ რა მნიშვნელობა აქვს მოკლედ აქ მთავარი ის კი არ არის ეხა მე უბრალოდ დღეს გადაცემა რომ მქონდა და რომ დავამთავრე მე მოვიკითხე ნეტა თვითონ რა კომენტარებს აკეთებენ ამის მერე მეთქი და ტიპები იცი რა სიძახიან გვისმენენო ესე იგიო რა იმას კი არ იძახია რომ ესე იგი ამითი აღიარებენ რომ ესე იქცევიან თქვენ გესმით აი ამ ჩანაწერში რაც ხდება ამითი აღიარებენ რომ ესე გვისმენენო კი არ გისმენენ შიგნითვე თქვენივე ტელეფონიდან არის ეს გამოტანილი თქვენივე ადამიანიდან არის ეს გამოტანილი და რა მნიშვნელობა აქვს თქვენი მუშაობის სტილი ხო ეს არის ამაზე არ იძახით არაფერს ესე მუშაობთ თუ არა მე მეგონა რომ ამაზე იტყოდნენ ესენი რომ ეს დამონტაჟებულიან როგორც იციან ხოლმე და ეს არ არის ჩვენი ხმა ხმები ერთმანეთზეა დადებული არა ეს აღიარეს რომ ესენი არიან და ესე მუშაობენ უბრალოდ თურმე უსმენენ გია საინტერესოა კიდევ ერთი ფიგურანტი ამ ჩანაწერში სუსის მოყოფილი მაღალჩინოსანი სოსო გოგაშვილი ხო რომელიც ერთგვარ წყაროდ მოიაზრება რომელიც ამ ამბებს ავრცელებს ამაზე რა შეფასება გაქვთ თვითონ ეხა მაგათი და ჩა რაც იყო მაგენი ლაპარაკობენ სოსო გოგაშვილზე და ლაპარაკობენ იმაზე თუ ვის და როგორ აწვის სოსო გოგაშვილი ამ იმეებს რა ქვია ჯერ სოსო გოგაშვილზე ცალკე
არ ვიცი რა ვილაპარაკო, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში ძალიან მაღალ თანამდებობაზე მუშაობდა და ამის მერე მელაძის ინფორმატორი გახდები, ეს ცალკე საკითხია და გაბუნიასი და თარგამაძის, ეს ცალკე ამბავია, მაგრამ თვითონ ლაპარაკობენ ამაზე, თვითონ ლაპარაკობენ ყველაფერზე, როგორ მოაქ გოგაშულს ეს ჩანაწერები, როგორ უნდა მოაქ ამ სამკაცთან, გვარებიც არი აქ ნახსენები, ვისთან მოაქ, მერე ასენი როგორ ამუშავებენ ამას, ხმას როგორ ადებენ, რასაც უნდათ იმას, იქ ძალიან ბევრი რაღაცა არის ისეთი, რომელიც რომ მოისმინოთ თვითონ, აი აზრი შეგექმნებათ, როგორ არის მათი მუშაობის დღის გრაფიკი. აი ეს ალბათ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ დავაზუსტოთ. ჩვენ აქ არ გვაქვს საქმე სიტუაციასთან, როდესაც ჟურნალისტი უბრალოდ იყენებს გარკვეულ მასალას, ეს კანონიერად არის მოპოვებული თუ უკანონოდ, ეს ცალკე თემა, მაგრამ ის იყენებს სუფთად იმ სახით, როგორიცაც მას უარდება ხელში ეს მასალა. ხო, აქ ჩვენ საქმე გვაქვს ინტერპრეტაციასთან და გარკვეულ ფაბრიკაციასთან, შეიძლება რომ ეს ვივარაუდოთ? კი ბატონო. კი ბატონო, კი მაგაზე მაქვს ზუსტად ლაპარაკი რა. აქ რას იყენებს, რა არის სიმართლე და რა არის ტყუილი, რა არის ამათი მოგონილი და რა არის ინფორმატორის მოწოდებული, აი ესე მე ესე პირდაპირ ვერ გავიგებ რა. აქ ფაქტია, რომ ყველაფერი ერთმანეთში არის არეული, გესმით? ეხა იყო მაგალითად შემთხვევა, რომ ვიღაცა ადამიანმა ყოფილმა სუსის თანამშრომლებმა, თანამშრომელმა თავი მოიკლა და თქვენ წარმოიდგინეთ ამ თანამშრომელზე გააკეთეს სიუჟეტი, თვითონ შექმნეს, თვითონ ამ კაცმა ანდერძი დატოვა, ეს ანდერძი თვითონ დაწერეს, წარმოიდგინე, და იმ ანდერძში წერია ყველაფერი, ნუ როგორი საზიზღრობა საპატრიარქო და საპატრიარქოში ყველა ადამიანი და ესე ყველაფერი, ესე იგი რას თვითონ აწყობდათ სიტყვაზე ვთქვათ, რომ გააჟღერებინათ, გააჟღერეს თვითონ და აი ამ მკვდარი ადამიანის საფარქვეში, წარმოიდგინეთ რა, აი რადონის ყველაფრის მკადრებელი ადამიანები არიან რა. და საბოლოო ჯამში მე დააკავშირეს ეს იმას, რომ თითქოს თავი კი არ მოიკლა, საბოლოო ჯამში ბიძინა ივანიშვილმა მოკლა. Ну, что თქვენ წარმოგიდგენიათ, ეს დღეს მქონდა კიდევაც ეთერში გაშვებული, მოვანახინე დაჩი თაგორიამ დარეკა და ეს სიუჟეტი მოვანახინე მთავარი არხის. და აი გადახედეთ ელემენტარულად რა, თუ შეიძლება მომაკვდავმა კაცმა, რომელიც თავს იკლავს, ესეთი წერილი დაწეროს რა. ეს წერილი დაწერილი არის სუფთად, ეთყობა აი მაგათი, ვისაც უნდოდა თავისი პირის და რასაც თვითონ ფიქრობ ის ეთქვა, ის დააბრალა მკვდარ კაცს და გამოაქვეყნა როგორც მისი ანდერძი. წარმოგიდგენიათ რა ხდება? და ესეთი მუშაობა, ესე მუშაობენ წლებია, ყოველი შაბათი კვირა. თვითონ რო გონიათ რომ რაღაცა საოცრებებს აკეთებენ, ყველაფერი ტყუილია აბსოლუტურად. ყველაფერი, აი ცრუბიჭის ამბავი თუ გახსოვთ რა. აი ეს რა, მიხვდეთ იმისავე, ჩვენ ლაპარაკობთ ზოგად პრობლემებზე, რომელიც ნამდვილად ყველას ეხება და მაყურებელს, რომელიც ამ ინფორმაციას იღებს, რა თქმა უნდა, ეს მისთვისაც ძალიან მძიმეა, მაგრამ პლუს თქვენ ამ პრობლემას თავად შეეჩერეთ, თქვენ და თქვენი ოჯახი ასევე გახდით შეიძლება ითქვას მსხვერპლი აი ამ სტილის მუშაობის, ხო? თქვენ როგორ გეგმავთ, რომ აი სიმართლე დაამტკიცოთ, ვიცით, რომ სამართლებრივადაც აპირებთ, რომ იყვეთ ამ საქმეს? აი აღარ შემილია სიმართლე გითხრათ რა, ხო გეუნებით, ეს არის უკვე მე რამდენი ამბავი ჩემი ოჯახის მისამართით, ჯერ იყო და დამაბრალეს მკვლელების მფარველობა სახში, ვითომ დედაჩემი 85 წლის და 87 წლის დედმამა სახში მკვლელებს ვიფარავდით, ხო? და ამის გამო მივყვები და ეხა სასამართლოს მივყვები ნელ-ნელა, როგორც არის ისე მივყვები ბოლომდე და ამ სიტუაციასაც არ დავტოვებ რა. ამ სიტუაციასაც ბოლომდე ჩავყვები, იმიტომ რომ ისეთი რაღაცა ათან დაიბნა ეს ჟურნალისტი, გესმით, ეს ვინც იყო გამოგზავნილი რა, და ისეთი რაღაცა გადმოაყოლა ეს საბუთების შემთხვევით, რომ თვითონაც იმის მერე დაიწყო ტელეფონზე რეკვა, SMS-ების გადმოგზავნა, რომ ოღონდ ეგ დამიბრუნეთ და სიუჟეტსაც არ გაუშვებო. თქვენ წარმოიდგინეთ რა დღეს ჩავარდა რა, მაგრამ რაღო როდესღაც ხომ უნდა დამთავრდეს ეს სიტუაცია რა. კი გასაგებია, იყო აქ პარლამენტის კობახიძე იყო აქ მეჯდე ეთერში ახალწლამდე და საზოგადოებას მთლიანობაში პირდაპირ ეთერში შეპირდა, რომ რაღაც კანონმდებლობის ჩარჩოებში ჩასვავდნენ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ რაღაცა თამაშის წესები უნდა არსებობდეს, რაღაცა წითელი ხაზები უნდა არსებობდეს და ამას ყველა ვარიანტში მივახდებთ. ახლა საფრანგეთმა თუ მიიღო ეს კანონი, ჩვენ რატო არ შეგვიძლია ამ კანონის მიღება რა? და ინგა გრიგოლიას კიდე მინდა პირდაპირ მივმართო რა. და იმ რაღაც იმ დროის გათვალისწინებით, როდესაც ჰქონდა ურთიერთობა, ვიცნობდი და რაღაცნაირად პატივს ვცევდით ერთმანეთს, ასე თუ ისე რა. არ უნდა დამთავრდეს ინგა ეს ყველაფერი.
უნდა დამთავრდეს ეს სირცხვილია თუნდაც ჩვენი შვილების და მომავალი თაობების წინაშე რომ ამდენი ხნის განმავლობაში ეს არის ჩემი მთავარი სათქმელი რომ ეს დამთავრდეს ეს არის ჩემი მთავარი სათქმელი და არა ის რომ ვიღაცა გისმენს რა არის მან მოსე ისევ თქვენი სირცხვილი ამას თუ გისმენთ ამას თუ თქვენ აკეთებ და იქ ვიღაცა თქვენიანი შიგნით კიდე ამას გიწერთ და ისმენს რა კიდე თქვენი სირცხვილი მარა თქვენ არ გინდათ ამის დამთავრება არ გინდათ ხო ხედავთ რომ ვერაფერს ვერ აღწევთ ამითი ვერ ჟურნალისტები ვერც არასამთავრობო ორგანიზაციები ვერც თქვენთან მიტმასნილი ესე ვთქვათ რა ქვია იმას არც ვიცი ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველი ვერ აღწევთ იმიტომ რომ არ არის ეს სიმართლე სიმართლეზე არ დგეხართ ტყუილზე ცილისამებაზე და ყველაფერზე ბანძზე დგეხართ და შეეშვით და სხვა ფორმა მაინც მოძახეთ ბრძოლის რა ცოტა გადააფასეთ, გადაახალისეთ ტვინებში ყველაფერი და იქნებ რაღაცა გამოვიდეს კიდევაც რა. ეს მინდა თქვენგან რომ რაღაცა დაუბრუნდეთ იმ ობიექტური ტელევიზიის და ჟურნალისტების სახეები დაიბრუნოთ, რაც კონდათ 10 წლის წინ თუ 15 წლის წინ. ეთყობა გვერდიდან თქვენ თავს არ უყურებთ უკვე რას გავხართ და გეუნებით იმიტომ რომ რაღაც როდესღაც რაღაცა ურთიერთობა მქონდა თქვენთან რა მეტი ჩემი ინტერესი არაფერი არ არის გარდა იმისა რომ ეს ჯოჯოხეთი ტელევიზიების ეს წამოსული ტელეკანალიზაცია დამთავრდეს არაფერი არ არის მეტი რა დაგემშვიდობებით მადლობა ამ ჩართვისთვის გია გაჩეჩილაძე უცნობი იყო ჩვენი სტუმარი